ზაფხული სიმღერა. ჟელეს დონე, წესრიგშია, ჟავიანობაც კარგია. მოგესალმებით მოსავლის აღების წვეულებაზე. ვაუ, მაგარი წვეულებაა. ენჯი წაგიკითხავთ თავის ლექს, რომელიც ყველა ტუტიფრუტის ეძღვნება. ატმები იზრდებიან. გრეიპფრუტი ყვავილობს. ჟოლო და ვაშლიკი. მოსაკრეფი გვაქვს. იმისათვის, რომ სმოზი დავლიოთ. ოჩა ხენჯი. ამ ლექსზე მთელი კვირა მუშაობდი. მივესალმოთ ხეობის ბავშვებს, რომლებმაც ეს კედელი მოხატეს. ტუტიფრუტი ყურესთვის. დაჭყლეტილი ხილისგან მოვხატეთ. ფერადი ამიტომ გამოვიდა. გთხოვთ მივესალმოთ ხეობის ბავშვებს. ფენტეზი! ახლა კი წელს ფენტეზი ბავშვები სუპერ ფორმაში არიან. აბა დავიწყოთ. მაგრისა ჩუქარი, მანგო და ატამი, ხილი ცოცხალზეცა, გემრიელი კოცნა. ოო, ვერ შერდები, მთელი დღე ცეკვავ, დამღერი სიმღერას ცეკვავ მთელი დღე. ფეხების დაღლამდე ვაბრუნებ წელს, დაკრიალებ ცეკვავ მთელი დღე. ფეხების დაღლამდე ცეკვოთ ბავშვებო. აუ, ამინდის გაფუჭების გამო წვეულება უნდა შევწყვიტოთ. მომავალი კვირისთვის გადავდოთ. კიდევ ერთი დღე სიურპრიზის გარეშე. ცეკვა მთელი დღე, ფეხების დაღლამდე. ვაუ, დღე ასე უნდა დაიწყო. მე გნახოთ ბავშვებო. როგორც ჩანს, გუშინ ყველა გაერთო. მოიცა. ხელს ყურადღებას არავინ აქცევს. გაუშარებლად ვცეკვავთ. კონცერტი შტორმის გამო გადაიდო. ამის მერე ის სიმღერა თავიდან ვერაფრით ამოვიღეთ. თუ ასეა, ხელს ვინ მოკრებს? გამოსავალი უნდა ვიპოვოთ. ერთი კვირის შემდეგ. ფენტეზი ბავშვები სად არიან? საღამოს კონცერტია. ფირამე უნდა მოვიფიქროთ. სიმღერა თავიდან ამოიგდონ. აა, უფრო დასამახსოვრებელი სიმღერა რო ვუმღერო. ხო მაგარია. ფი, გიტარა მომიტანე. გონი რაღაც მოვიფიქრე. ოო, ისე როგორც პიამ გითხრა. ამ კვირაში ერთი ცალი ხილიც არ მოუგროვებიათ. ეს არის შეწყვეტილი სიმღერის წევლა. და იმ საშინელ მაწვიმამ სულ ყველაფერი გააჩერა. ახლა იმ საბრალო ბავშვებმა ზის ჩასვლამდე უნდა იცეკვან. ჰო, იმას ამბობ, რომ სიმღერას თავიდან ვერ ამოიგდებენ. სანამ ლოლონდე არ მოისმენენ? სამწუხაროდ სიმართლეა. ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ჰო, ამ საღამოს ისე ვიმღერებ. საქმეს მიუყვანთ ბოლომდე. ჰო, და თქვენ ხილის მოკრეფვას ისევ შეძლებთ. ფანტაზი! და ამ საღამოს კიდევ ერთხელ ვცეკვავთ ყველა. ვიცეკვოთ ბავშვებო. რა მაგარია! ჩემს პატარა წელს სურს რომ გაჩერდეს. კარგი, მოვრჩით. შეგიძლიათ ცეკვა შეწყვეტოთ. სიტუაცია უკონტროლო ხდება. ა? სიმღერა ყველას გადაავიწყდა. ყველა მაგად გაერთო. ადეს გამოგვივიდა. მაგარი საღამო იყო. კარგად ფია. ჯოებით. როკ ენ როლ. ახლა ამ სიმღერას ვეღარი გდებთ თავიდან? არა, უბრალოდ გეხუმრე. აჰ, კი რამ გულიწამევიდა.